ცებშუძახი რა ჩავდე ველ მარახან შეიძინა თავ ასეთი თავისი დამოუკიდებელი ბუნება ცხადია მას შეუძლია იარსებობს მუხტის გარეშე ესე იგი კიდაბა და მუხტებმა მუხტები რო არ ყოფილიყო ველი არ იქნებოდა ელექტრული ველი ხო მაგალითად ხო მასა რო არ ქონებოდა სხეულს გრავიტაციული ველი არ იქნებოდა მაგრამ მას შეუძლია მოწყდეს ამ მუხტებს აღარ იყოს მიმული ამაზე და დამოუკიდებლად აი მაგალითად ელექტრომაგნიტური ტალღა დამოუკიდებლად ვრცელდება ედა ჰაში ხო სივრცეში აი ესე პატარა უბრალო მაგალითი რო გავიხსენოთ რა ეხლა ყოფით აი ჩვენ ყველა ოჯახებში დავიბადეთ ხო ოჯახებში ვიზდებით ვიზდებოდით ხო მაგრამ რა ხა რო გახდები 30 წლის რაღაცა შენ თვითონი ცალკე ოჯახს ხო ანუ მშობლიურ კერას მოწყდები და დამოუკიდებლად არსებობ აი ესევე ესეც ეს უხეში მაგალითი რომ მოვიყვანოთ გესმით ხო ეხლა აი აქ იყო ერთი პრინციპიალური ადგილია თქვენ ალბათ გაგიგიათ ეთერის თეორია რომელიც ლორენცმა და იმათმა ემხრობოდნენ საქმე რაშია რაში ებრძოდნენ ენშტეინს როდესაც ფარდობითობის თეორია შეიქმნა ფიქრობდნენ ესეთ რაღაცას რომ აი ბგერის გავრცელებას ხო ჭირდება გარემო მაგალითად ჰაერი ან წყალი ან რაღაცა ხო და ფიქრობდნენ რომ ელექტრომაგნიტური ტალღების გასავრცელებლად საჭირო იყო აი ჰაერის ანალოგიური რაღაცა გარემო რომელსაც ეწოდა მე ეთერი და ის ფორმულები რაც კი დაიწერა ელონთი გარდაქმნები და ისინი დაწერილი იყო იმ ფიზიკური როგორ ვთქვა мотиваციით რომ რა ქვია ეს ეთერი არსებობს ეინშტეინის დამსახურება და ასე ვთქვა რევოლუციური წინადადება ის იყო რომ არავითარი ეთერი არ მინდა მე განსხვავებით ბგერისაგან იმას რა ქვია სინათლე შეუძლია გავრცელდეს ვაკუუმში რატომ აი აქ შემოდის თელიზალი მაქსველის განტოლებები ხა მე და თქვენ გაიაზროთ ეს საგანი შემოდის მაქსველის განტოლებ. კერძოდ, ცვალებადი ელექტრული ველი წარმოშობს მაგნიტურ ველს, ცვალებადი მაგნიტურ ელექტრულ ველს. გესმით, ხო? და ასე ვთქვათ, შეუძლია დამოუკიდებლად გავრცელდეს ეს. აი ეს არის ეგრეთ წოდებული ელექტრომაგნიტური ტალღი. იგივე რაღაცა არის, თურმე აი თქვენ ეს ნახეთ თუკინდათ, აი მე-13 თავი გრავიტაციონული ველი, ძალიან კაი პარაგრაფი აქვს. ლანდაუს და მოდი აი წაგიკითხავთ ამ ფრაზას. Услушать, а потом ты говоришь, да, так вот. Говорит, говорит, конечно, скорость распространения взаимодействий, приводит в релятивский теории тяготения, как и в электродинамике, к возможности существования не связанного с телами свободного гравитационного поля, гравитационных волн. Как это вот, ты, таргно? Если ги სინათლის სიჩქარის სასრულობა რელატივისტურ კვანტურ რელატივისტურ რა ქვია ფუ მიზიდვის თეორიაშიო ისე როგორც ელექტროდინამიკაშიო იძლევა იმის საშუალებას რომ შემოვიტანოთ თავისუფალი გრავიტაციული ტალღების ცნებაო გესმით ეხლა რაშია საქმე ელექტრომაგნიტური ტალღები უკვე რამდენი წელი არსებობდა შესწავლილია და უამრავი მიღწევებია მიღებული, აი რენტგენის გამოსხივება, ლაზერები, აი უამრავი რაღაცა. ეს მობილური ტელეფონი, მთელი ჩვენი ტექნიკა და ეს ყველაფერი არის ელექტრომაგნიტური ტალღები. გასაგებია, ხო? გრავიტაციული ტალღები, აი ლანდაუს უწერია, ხო? 100 წლის უკან, წინასწარმეტყველა, უფრო მეტი კიდე 9-13 წელი ყო რაღაც იმა, ნაქვია, ეინშტეინმა და მხოლოდ 100 წლის მერე აღმოჩნდა. აი 2-3 წელია გრავიტაციული ტალღები აღმოჩნდა. და როგორც ფიქრობენ, ეს შეიძლება იყოს გარღვევა, შეიძლება დროის მანქანა არ იყოს, ასე ვთქვათ, რაღაც ფანტაზია, შეიძლება სხვა სამყაროებში გავიდე და თელი ამბავი. ეხლა რევოლუცია, ისევე როგორც ელექტრომაგნიტურმა ტალღებმა უამრავი ტექნიკური მიღწევა გამოიჭვია, ფიქრობენ, რომ გრავიტაცია ჯერ არ ვიცი და იქნება. მაგრამ რევოლუცია იქნება, ესეც რაღაც ახალი ტექნოლოგიური გარღვევა იქნება. რახან ჩვენ აღმოვაჩინეთ გრავიტაციული ტალღები. მზად 100 წელი ეძებდი. აი ლანდაუსი 70 წელსია დაწერილი რაღაცა, მაშინ ეწერა და არ იყო აღმოჩენილი მაშინ. ეხლა ვიცით რომ არსებობს. გესმით ხო? ძალიან გმასაკითხებია. და ეს ყველაფერი გამოიწვია აი ამან რომ ცე არის სასრულო. მეოთხე ეს დამოვიწე ეს მეთქვა მაშინ მეოთხე ყველაზე ძლავრი შედეგი. გესმით ხო? რატომ? იმიტომ ცე რო არ ყოფილიყო სასრულო ნიუტონში დაბრუნული ყავით. ველი იქნებოდა ისე ფორმალური რაღაცა,
მათემატიკური ისა და არავითარ ის არ ექნებოდა, არ შეეძლებოდა დამოუკიდებლად გავრცელება. გავიგეთ ხო? მე ძალიან გმასაკითხები. ეხლა მე არ ვიცი, გუშინ ვფიქრობდი, არ ლაპარაკობენ ამაზე. კიდე ხო არის ორი ურთიერთქმედება. ძლიერი ურთიერთქმედება და სუსტი. ეხლა ძლიერი ურთიერთქმედება არის კვარკებს შორის და გადააქვს ეგრეთ წოდებულ გლიონს. შეიძლება მგონი ლაპარაკები მაქვს თქვენ და ნუ წებოს ნიშნავს ინგლისურად რა. მას აქვს ფერადი მუხტი, გასხვავებული ჩოლებრივი მუხტისგან. მე მგონი გითხარით ეს თქვენ სამი ფერი. რა არის? შეთოთ არ ვიცით. ჩვენ ჩოლებრივი მუხტიც არ ვიცით რა არის. მით უმეტეს ის ფერადი მუხტი. რომელსაც მარტო ძლიერი ურთიერთქმედება გადააქვს. ხო და აი გრავი რა ვთქვა მე გლიონების ტალღებზე არ შემხვედრია მე არ ვიცი არ ლაპარაკობენ ამაზე ალბათ შეიძლება ნუ ეთყობა ჯერს ძალიან ფანტასტიკის სფეროში ეს რა და ასევე სუსტი ურთიერთქმედება გადააქვს სამ ნაწილაკ სამ დუბლვე მეზონს ამაზე ნობელის პრემია გაცემული ეგრეთ წოდებული ვეინბერგ სალამის მოდელი ესე თუ რაღაც 30 წელი აღმოაჩინეს ეს ნაწილაკები და არ ვიცი რა სუსტი ურთიერთქმედების ტალღებზეც არ არის ლაპარაკი. ესე იგი, ლაპარაკი იყო და აღმოჩენილი იქნა ელექტრომაგნიტური ტალღები. ლაპარაკი იყო მხოლოდ გრავიტაციული და ეხლახან იქნა აღმოჩენილი. ის ორი კიდე თუ არსებობს, არის რაღაც ის რაღაც ასაული იქნება ალბათ. ის ალბათ უნდა აღმოჩნდეს აი ესე კოსმოსში რა, იმაში შავხროლებთან ან სადღაც იქ. არ ვიცი, აი რამ დღეს ასე საინტერესო ის გაქვთ ეხლა თქვენ მომავალი რა, თუ წესიერად ისწავლი და ისა. ძალიან მაგარი დარგია ჩვენი რა, ფიზიკა. ხო. კარგი. ეხლა გავწავიწოთ წინ. იმათმა ხო არ დაწერა ვინმე საკო ჯერ არ არის ეს. ხო, ეხლა უყურეთ შემდეგი, მესამე. პლანკის მუდმივა არ არის 0 და სიჩქარეები გაცილებით ნაკლებია C-ზე. რა არის ეს? შემოვიდა უკვე кванტურობა. ოღონდ სიჩქარეები პატარა. ეს არის ეგრეთ წოდებული არარელატივისტური кванტური მექანიკა, რომელსაც ჩვენ ვიწყებთ შესწავლას შემდეგ სემესტრში. და ამას გასწავლით მე თქვენ, ბატონი თამაზი იქნება თქვენი ლექტორი, მე გეყოლებით პრაქტიკულში და მე აქ წიგნი მაქვს დაწერილი, იმ ჩემი ამოცანა დაკრებული და გავაკეთებ ამოცანებს. აი ეს არის, როგორ ვთქვი, ერთ-ერთი დიდი რევოლუცია მე-20 საუკუნის დასაწყისში. როდესაც აი ამ ფარდობიტობის თეორიასთან ერთად ეს არის მეორე დიდი რევოლუცია, როდესაც აი თქვენ მოხართ პირველი მეცადინება მარტში ხო გვექნება, აი დაწვილებით ამას ყველაფერს აღიხსნით. მე ხლა გეტყვით აი ანონსის სახით, რომ კლასიკური მექანიკამ განიცადა სრული კრახი ატომური მოვლენების ახსნაში. აი ერთ-ერთს გეტყვით, ეს სამი ძალიან დიდი წელი ერთ-ერთს გეტყვით. კლასიკური მექანიკა რო სწორი იყოს, ანუ რასაც ახლა ჩვენ ვსწავლობთ კლასიკური ელექტროდინამიკა, ატომი არ უნდა არსებობდეს. ანუ ამას ეძახიან ატომის სტაბილურობის პრობლემა. რატო? აი ყურეთ, აი ეს ყველაზე მარტივი წყალბადის ატომი განვიხილოთ. აი ეს იყოს პლუსი, ერთი ცალი პროტონი და ერთი ნეიტრონი და მის გარშემო მოძრაობს ელექტრონი. ხო? თუ ეს მოძრაობა არის, აი როგორ ასახოდენ ამას, რეზერფორდის პლანეტარული მოდელი. აი სიტყვა პლანეტარული არის შეცდომა. ესე იგი რა მოხდა? აი ნუ ადამიანს აქვს ესე თვისება, ახალ რაღაცას რო აღმოაჩენს, ცდილობს ის ახსნას იმითი, რაც იცის, ანუ ძველი თეორიით. ხა ძველი თეორია რა იყო? პლანეტების მოძრაობა ჩვენ ვიცოდით. ხო? მაგალითად დედამიწა ბრუნავს ელიფზე მზის გარშემო. კი ბატონო, კეპლერის კანონები ყველაფერი ვიცით წყვინვალეთ, არა? ეხლა რეზერფორდმა, რომელმაც არ იცოდა ეს 1911 წელი და შრედეგერის განტოლება, ანუ кванტურობა დაიწყო 14 წლის მერე, 1925 წელს, რეზერფორდი ამას უდგებოდა როგორც რაც იცოდა რა, კლასიკური მექანიკა. და დაარქვა პლანეტარული მოდელი. რატო? თითქოს ესე ვთქვათ, დაუშვათ დედამიწა ისევე იგივე ელექტრონია და მზიარე დაუშვათ პროტონი. ანუ დედამიწა ელექტრონი ისევე მოძრაობს პროტონის გარშემო, როგორც დედამიწა მზის გარშემო. მაგრამ როგორც კი ეს ითქვა, თვითონ მიხვდნენო ესეთი რამე არ შეიძლება. რატო? ჩვენ ვიცით, აი ახლა ხო სწავლობთ ელექტროდინამიკას და მეორე კურსზეც ხო ისწავლეთ. ეს ხო არის აჩქარებული მოძრაობა, წრეწირზე მოძრაობს, ხო ესა? თუ რატომ ელიფსი იყოს? აჩქარებული მოძრაობა. მუხტი თუ აჩქარებულად მოძრაობს, თანაბრად თუ არ მოძრაობს,
ის აუცილებლად ასხივებს. ამიტომ აი მან ვაჟა ტორვამ რო დათვალა და მახარაშვილმა ზაღაცები გააკეთა, ხო? თქვენ შეგიძლიათ დათვალოთ რა დროში დაეცემე ეს ამას. აი ტერო ვაჟა, შენ რო ინტეგრალი დათვალე. ტერ ხო დათვალე. გადიახ. აი ეს ამ ზუსტად ის შენი ფორმულა. ოღონ ერიუდის 0-ისკენ შენ რა მოცანა ქონა იქა? ერიუდის 0-ისკენ რო სასრულია, ეგონა გენახა რა? სასრული იყო დრო, დიახ. ხო. არ გინდა ეგეთი ამბავი, ა პირდაპირ ის ინტეგრალი პირდაპირ დათვალე რა, აი თუ გინდა დათვალე. შენ უკვე ის ინტეგრალი ხო გაგ მიღებული ტერ რაც არის. ერი არ იყოს მცირე, აი რამდენ ხანში დაეცემა. რაღაც ერ დავშე რაღაც ერ 0 მანძილიდან, ნუ 0-ში. ინტეგრალი კიდევ შე 0-დან ერ 0-ამდე. ტერი თქვა კიდევ აი 0-დან ერ 0-ამდე. ნუ ატომის ზომა ვიცით არის 10-8 სანტიმეტრი. შეგელია დათვალოთ ტერ რამდენი იქნება? ანუ ელექტრონი რამდენ ხანში დაეცემა ბირთვს? კლასიკა რო სწორი იყოს. ანუ გამოდის რომ რაღაცა დროში ატომი დაიშლება, ნუ სტაბილური აღარ იქნება. არა და ატომი არსებობს ამ 13 მილიარდი წელი არსებობს, ხო, რაც სამყარო შეიქმნა. ხო? აი ეს იყო გადაულახავი წინააღმდეგობა იმისი, რა ქვია, კლასიკური მექანიკის ერთ-ერთი გეორგი, კიდე ორს მე რეკეტვით, სამია სულ. ხო? და ამან იძულებული გახადა ბორი შემოეღო თავისი პოსტულატები, ბორის პოსტულატები თქვენ იცით, ოღონდ ნუ აქ არის როგორი სიტუაცია. ამას ახლა უწოდებენ ძველ კვანტურ თეორიას. ხო? ბორის კლასიკურად აზროვნებდა. ოღონდ ერთი სიახლე შემოიტანა. უბრალოდ მან უბრალოდ ეს ორბიტები დაკვანტა. აი ესე, აი ეს აი დაკვანტა. ესე ამათსა და ამათ შორის ორბიტა არ არის. არც ამათ შორის არ არის. დაჟე პირველი, მეორე, მესამე. და მეორე პოსტულატი რა იყო? გამოსხივება ხდება, როდესაც ზედა ორბიტიდან გადადის ქვედაზე. ხო, მაგრამ ისევ დავშვათ ამ კითხვას. კი ბატონო, ეს ორბიტები არის, მაგრამ ამ ორბიტებზე რომელი დასაშვებია? ისევ ხო კლასიკური მნიშვნელობა? ისევ ხო ასხივებს, ისევ ხო უნდა დაეცეს? ამიტომ თვითონ ბორს არ მოწონდა ეს, რა თქმა უნდა. და ეს არის 1913 წელი, ორი წელი ფიქრობდა ამ ბორის პოსტულატებზე. 12 წლის მერე 25 წელი დაწერილი იქნა ერმის შენეგერის მიერ. 4 სტატია გამოქვეყნდა ერთდროულად და იქ დაწერილი იქნა შენეგერის განტოლება, რომელსაც ჩვენ ვისწავლით უკვე აპრილში ალბათ, ჯერ შესავალია კვანტური მექანიკის და იქ ყველაფერი დადგა თავის ადგილას. კერძოდ, აქ არის ერთი დრამატული რაღაცა, რომელიც აინშტაინს არ წამდა, ჩვენ უნდა დავკარგოთ ტრაექტორიის ცნება. ატომში ელექტრონს არ აქვს ტრაექტორია. აი ეს არის რევოლუცია. ეს იმდენად მიუღებელი იყო აინშტაინისთვის, რომ მთელი 40 წელი ებრძოდა, რა ქვია, ბორს და არც ერთი შრომა არ აქვს კვანტურ მექანიკაში აინშტაინს, იმიტომ არ წამდა. თუმცა ნობელის პრემია აქვს ფოტოეფექტში, ზაღლუცნაური რაღაცაა რა, ამას მე რეკეთვით, კაი. ხო. და ბოლოში მოხდა ძალიან ცუდი რაღაცა, ეხლა შეიძლება არ ვამბობდი ამას, მაგრამ ნუ მოხდა ის თუ დაცინოდენ. აინშტაინს დაცინო, ვის აინშტაინს პირველ ფიზიკოს დაცინოდენ, რატო დაცინოდენ? იმიტომ რომ მან ვერ შეძლო აღიარება იმისა, რომ ნუ შეიძლება გძნობდა რომ არასწორია. მაგრამ რა ვიცი ხა, შინაგანი ამბიცია თუ ავტორიტეტი ხელს უშლიდა რომ ეთქვა რომ კვანტური სწორია. და გახდა დასაცი. ესე აი მეცნიერებაში თუ დროზე ვერ მიხვდება მეცნიერი რომ ასე როგორ თქვა, აი გაჯი უტდება და იტყვის რა გინდა თუ რა მე ვარ სწორია, იტყვის ესეთ დამოკიდებულებას. კარგი, მოკლედ ამას ვისწავლით ძალიან მაგრად შემდეგ სემესტრში. თავის უცნაურობებით იმდენი რაღაცები იქნება. ამას ხო ხონა უცნაურობები რელატივს? ამას კიდე რაღაც სასწაული უცნაურობა, აი პირველი უცნაურობა ტრაექტორი არ არსებობს. რა არის ეს? რა ვთქვი ახლა? ნახავთ ამას რა არის? და მეოთხე. ხო, ესე იგი ეს არის მესამე კურსი. და აი ახლა პარასკევს მოაქვს მეცადინება მეოთხე. ეს არის აი სულა ვარიანტი გამოწერა. ჰაში არ არის 0 და სიჩქარეები უკვე ცეს რიგის. აი ეს არის ეგრეთ წოდებული რელატივისტური კვანტური მექანიკა. ესე იგი კვანტურობაც არის და სიჩქარეების სინათლის სიჩქარესთან ახლოა. ანუ ცე უსასრულობა არ არის რა. ეს არის ძალიან რთული საგანი. აქ ესე ორი უცნაურობა ერთმანეთს ემაშება. რელატივის თავისი გიჟობები ქონა. კვანტურის თავისი აქ ორი გიჟობა ერთად არის ასე ვთქვათ, ხო?
ეს ძალიან რთული საგანია და ეს ჩვენთან არის მხოლოდ არჩევითი საგანი. ეს ნუ მესამე სავალდებულოა კვანტური მექანიკა ერთი ასე ვეძახით. არელატივისტური, ეს კიდე რელატივისტური კვანტური ორი. ესე ვეძახით, ეს არის არჩევითი საგანი. აი ხა მაგალითად შულმე მყავს 12 სტუდენტი. და თქვენ ახლა 40 ხართ. ნუ იქიდან ალბათ მეტი ვერ აიცი, რთულია ძალიან. ხო, ისე მე როი როიჩოთ გირჩევ ძალიან მაგარი საგანი. ხო, თუ გინდა გაიგოთ მე ასტროფიზიკა ნაწილაკები საერთოდ რა არის. ხო? და ისა რა ქვია, სინ აი გუნე, ხო, ეხა გია დვალის ლექციებიდან ეხა ფრაზა გამახსენე ხა ამ წუთას. უყურეთ. სინამდვილეში ბუნება არის აი ეს მეოთხე. ბუნება არის კვანტური და რელატივისტური. მაგრამ ისტორიულად ჩვენ ვისწავლეთ ეს აი ესე. ჯერ იყო ნიუტონი, მე ეს რელატივისტი, აი რაც ამკითხოთ რა, აი ესე გასწავლეთ მარტივი და რთულისკენ. ასე იყო აღმოჩენები. და ამ სირთულემდე მივედით. ეხლა პრინციპში, მაგრამ ნუ ჯერ არ არის ეს დანერგილი რა, მაგრამ მე მომხრე ვარ მაინც, აი პირიქით უნდა ვასწავლოთ აქედან აქეთ. ესე იგი ბუნება არის კვანტური და რელატივისტური და ესენი არის ამისი კერძო შემთხვევები. ესე კერძოდ, როცა ციჩქარი პატარა გადადიხარ არელატივურ კვანტურზე, კვანტურობასო გამორთავ, გადადიხარ რელატივისტურ, რა ქვია, კლასიკურზე და მე ციჩქარი თუ პატარაა, ნიუტონს უბრუნდები. აი, ბუნება ყოფილა ესეთი. ოღონდ კაცობრიობამ ძალიან დიდი გზა გავლა რომ აქ გაიარა რომ აქამდე მისულიყო. გესმით, ხო? და აი აქ თავდება ბაკალავრიატი. აი ესე დავეწეროთ, აქ თავდება ბაკალავრიატი. ეხლა რა ხდება მაგისტრატურაში? ნუ, მაგისტრატურაც როგორ არის, იცით? დამთავრებულების 30% ხდება რა. ნუ ადგილები არის ცოტა. შეეცადეთ რომ აუცილებლად მაგისტრატურა დაამთავროთ. აი ვინც კარგად სწავლობდა ისა რა, გასაგებია, ხო? იმიტომ რომ ბაკალავრია დამთავრებულს ძალიან ცოტა უფლებები აქვს. აი მაგალითად, უნივერსიტეტში ვერ დარჩებით, სადმე კათედრაზე, სკოლებშიც კი მაღალ კლასებს არ აძლევენ ბაკალავრია დამთავრებულებს. ნუ რაღაცა უბრალო რაღაცებზე კი შეიძლება იმუშაოთ, აი თავშად მე7, მე8 კლასი აი უყაროთ ან რაღაცა. მე მქონდა რამდენიმე შემთხვევა, ბაკალავრიატი ქონდა დამთავრებული და სკოლაში ასწავლიდა მაღალ კლასებს და ხაშურის რაიონში ყო თორთები და დირექტორმა მოთხოვა რომ აუცილებლად გაიარეო მაგისტრა დადიოდა ჩვენთან მაგისტრატურაში და დაამთავრა მაგისტრატურა. თან ასწავლიდა თან დარღვევა იყო ეს რაღაც გარკვეული აზრი, მაგრამ იყო მაინც ასეთი შემთხვევა. გესმით, ხო? ამიტომ ძალიან გთხოვთ, ვინც აი ასე თქვა აპირებ ფიზიკაში გაგრძელებას, ნუ მაგისტრატურა დაამთავროთ, ლაპარაკი რაზია. მაშინ ისე არა ვერც ხარჯს დაიცავთ არაფერი. ნუ უბრალოდ იქნებით ან ლაბორანტი, ან რაღაც დაბალ თანამდებობებზე. ან საერთო წახვალს ვაგან. ბანკებში იმუშე, ბოლო დიპლომი გექნებათ რა, ბაკალავრის დიპლომი. ეხლა რა ხდება მაგისტრატურაში? უყურეთ, მოდი ამას წავშლიდეთ ზედანი. უყურეთ. მე ვიჯახი, ვისაც ნაწილაკების ფიზიკაში წასვლა უნდა და ასტროფიზიკაში დასწრებდა. აი აქ მეოთხე რო დავწერო, მეოთხე დიდად. ესე იგი, ხაში. ხა? ვერ გავიგე? ხო. მეოთხე, ესე იგი, როდესაც ხაში 0 არ არის და ცესრიგის არის. რელატივისტურ კვანტურ მექანიკას ში არის ორი განტოლება, კლენ-გორდონის განტოლება, რომელიც შეცვლის დირაკის განტოლებას, შედეგის განტოლებას და დირაკის განტოლებას. ეხლა ჯერ თქვენ სპინები არიცით რა არის, ხო? აი, ნუ მესამე მეორე სემესტრში გასავლით. ატომოში მეტაკომპლექსი არის, ნაწილაკებისთვის დირაკის განტოლება არის ერთი, ანუ ელექტრონში ერთი მეორედიანი სპინიანი ნაწილაკებისთვის. მაგრამ აი აქ აღმოჩნდება, როდესაც აი მეოთხე კურზე იქნება. თქვენ აი ზუსტად ამ დროს მომავალ წელს აქვს ორივე კლენ-გორდონსაც და დირაკსაც ძალიან ცუდი თვისება. კერძოდ, აი ძალიან მარტივ მაგალითს გეტყვით, რომ მიხვდეთ. აი ყურეთ, აი დაუშვათ, აი დირაკის განტოლება ვარ და ელექტრონისთვის, ხო? აი დაუშვათ, ქონდეს ბირთვი, რაღაცა მუხტი ქონდეს ზ. აღარ ისმის ხმა. ხმარ ისმის? ისმის. აი მე ამხელას ყვირი ვარ, კაცო. ხო? აქამდე ისმოდა, როგორ არის ისმის, კაცო. ესე იგი, სხვებს გესმით?
ისმის ხო გაასწორეს ის ესენი ბირთვი იყოს პლუს ზეთ და აი მას ჩამოუფრინა ჩამოუფრინა დაუშვა ელექტრონი აღმოჩნდა რომ შერო დაწერ დირაკის განტოლებას ხო ზეთი თუ მეტი არის 127-ზე ხო ატომური ნომერი ნუ ეხლა ჯერ ეს სუბთა ჰიპოთეტური შემთხვევაა იმიტომ რომ მენდელევის პერიოდულ სისტემაში ზეთი არის 118 მაქსიმალური რაც არის აღმოჩენილი არ ჰიპოთეტურად აი განტოლება ხო შეიძლება აღმოჩნდეს მე ხო ზეთი როცა 117-ზე მეტია ეს ელექტრონი იშლება კი არ იშლება უბრალოდ წარმოიქმნება სხვა ნაწილაკები მოდიოდა ერთი წარმოიქმნება შეიძლება წარმოიქმნას ხუთი ნაწილაკი გესმის ამიტომ დირაკის განტოლება იქ აღარ ვარდა ის დაწერილი იყო რომ ერთი ელექტრონიკა ანუ აი მეოთხეში რასაც თქვენ ისწავლეთ მეოთხე კურსის არჩევით საგანში უკვე არის ისეთი შინაგანი წინააღმდეგობები, აი როგორც კლასიკა და იმაში რომ გითხრათ ატომი უნდა დაშლილი იყოს ხო? ისეთი შინაგანი წინააღმდეგობები არის, რომ ეს თეორია ამას ვერ წდება. ესე იგი, კრაღსგანისთვის, ის როგორც კლასიკურმა განიცადა, ხო? ამიტომ შეიქმნა ახალი თეორია, სადაც ფორმალურად ისევ ესეთი რაღაცა, მაგრამ მოდი ესე მეხუთე დავწეროთ, ესე დაგწერთ ველის კვანტური თეორია. და ამას თქვენ ისწავლეთ მაგისტრატურაში. იმიტომ რომ თავისი სირთულის გამო, ნუ მათემატიკურად რთული აპარატია, არ ხერხდი ამ ისწავლა ბაკალავრიატში. და ანუ ჩვენ ეხლა რასაც ვსწავლობთ, აი კლასიკური მექანიკა ხო, კლასიკური ველის თეორია ხო, უნდა ჩააბაროთ ნანასთან. აი ეს კლასიკური ველი რომელიც თვითონ არის რთული ობიექტი, რამჯერ გითხარი მე თქვენ, იმიტომ რომ მე მაგ უსასრულო თავისუფლების ხარისხის მქონე სისტემა. აი ესეთი უბედური ველი კიდე უნდა დაიკვანტოს. და ღებულობთ, თქვენ ხო საუბრობთ ველის კლასიკური, მიიღებთ ველის კვანტურ თეორიას. ეს არის ყველაზე რთული საგანი ფიზიკაში, რაც კი ისწავლება. ну, რა ვიცი, ხა მე გავიკითხე და ну, ტოპოლოგიაც რთულია ამბობენ და ну, ერთ-ერთი ყველაზე რთული საგანია საერთოდ უნივერსიტეტში. რაც კი საგნები ისწავლება მათემატიკოსების ჩათვლით. და ამიტომ ამას ძალიან ცოტა ხალხი ირჩევს, მაგრამ ვინც ირჩევს და დაძლევს, გამოდიან მაგარი ფიზიკოსები. აი გია დვალმა ყველა ჩვენი მესივეზე სულ ყველა მის დაძლია კარგად. გესმით, ხო? აი ამ ველის კვანტური თეორიის საშუალებით უკვე მე შემიძლია აღვხსნა ისეთი უცნაური მოვლენები, რომლებიც ახლა ყოველ წამს ხდება მაგალითად ჯენევის ამაჩქარებელში. მილიარდობით ნაწილაკი იბადება ერთ წამში. და ისწავლობენ იმას, ხო? აი ეს გაჩენა, გაქრობა საერთოდ წარმოუდგენელი იყო ნიუტონისთვის. ვერც კი მიხვდებოდა რა ზელაპარაკი. მოდის ორი ნაწილაკი დაიბადა 17. აბირიგეთ მოდის ხუთი ნაწილაკი დაიბადა ორი. თან შუ სხვა. აი მაგალითად, აი ყველაზე ცნობილია. მოდის ელექტრონი და პოზიტრონი, მისი ანტინაწილაკი, ხო? და თუ ენერგიები დიდია, როგორც თქვა, mc კვადრატს თუ გადააჭერბა, დაუშვათ, გადააჭერბა პროტონის იმას, ხო, მასას. დაიბადება ხუთი ცალი პროტონი შეიძლება დაიბადოს. კიდე თუ მოუმატებ ენერგიას, კიდე 20 ნაწილაკი შეიძლება დაიბადოს და ასე შემდეგ. აი ამ მოვლენის შინაგანი მექანიზმი ჩვენ არ გვესმის. რა ხდება? მაგრამ რაღაც მინიშნებები არის, ოღონდ მათემატიკური აპარატი გვაქვს მშვენივე. შემოდის ეგრეთ წოდებული ვაკუუმის ნება, რაღაც აგური ფუნქციას ვაკუუმი. ანუ ეს არის ფიზიკური ვაკუუმი, ეს არაფერია, მაგრამ ყველაფერია. ეხლა ფილოსოფიურად დავიწყე ლაპარაკი. ეხლა თქვენ ამას შეგამზადებენ მეოთხე კურსზე, როდესაც ისწავლეთ ეგრეთ წოდებული დირაკის ზღვის ცნებას. და აი ამ დირაკის ზღვის ცნების გაზოგადება, აი ეს ფიზიკური ვაკუუმი. ამაზე მოდებ გაჩენის ოპერატორს, ერთხელ მიიღებ ერთ ნაწილაკს, ორჯერ მოდებ, ორჯერ მიიღებ და ასე შემდეგ. და ჩვენ, როდესაც შემდეგ სემესტრში ვიქნებით, მე თქვენ გავარჯიშებთ აი ამ გაჩენის ოპერატორზე რა არის. ცოტა პროგრამიდან გავალ. იმ ჩემ ამოცანთა კრებულში შეტანილი მაგ რამდენიმე ამოცანა ამერიკული ორი ამერიკული წიგნიდან ამა გრიფითის წიგნი ალბათ ამას ამას მახარაშვილიც ეწოდინება გრიფითის წიგნიდან ამა გაღებული
რამდენიმე ამოცანა, ოსილატორის ამოცანა და რა არის გაჩენა და გაქრობა, ცოტა გავარჯიშეთ ამაზე მათემატიკურად. უფრო თელი სიღრმით ამას გაიგოთ მაგისტრატურაში. გავიკეთე ხო? თქვენ მაგისტრატურაში იმას ასწავლით ხო? თქვენ მაგისტრატურაში მხოლოდ იმას ასწავლით კლაინ გორდონის ველისთვის. ხო, ხო, მაგას გეტყვით რომ მივალ. ხო, უი დამავიწა მე მეოთხე კურსეც მაგ მეორე სახელმწიფო ორი ამოცანთა კრებული მაგ დაწერილი. იქიდანაც ჩემი ამოცანთა კრებულიდან გააკეთებიოთ. მეოთხე კურსეც. ეხა კიდე მაგეთი ორი უნდა დავწერო კიდე, ხო? გავიგეთ, ხო? და კიდე, ხო, დამავიწა მე თქვა, ისწავლეთ მაგისტრატურაში, ეს ალბათ მახარაშვილს დაინტერესებს, რა ქვია, ფარდობიტობის ზოგად თეორიას. ნუ ეხა ეძახიან კოსმოლოგიას ამას. ესმით, ხო? და როგორ ვთქვა, მაგისტრატურა დამთავრებული უკვე, ანუ 4 პლუს 2 უკვე იქნებით, როგორ ვთქვა, თანამედროვე მეცნიერებაში უკვე გათვითცნობიერებული იქნებით, რა ხდება მეცნიერებაში. ეხა ყველაფერს არ იქის სპეციფიკური რაღაცები, ნუ მე არის, ამიტომ არის მე დოქტორანტურა. რომ რაღაცა აი ინტერესები რომ გამოიკვეთება თქვენი რა? ეხა თქვენ ჯერ არ იცით რა გინდათ, ხო? მაგისტრატურა დამთავრა, მაგისტრატურაში ჯიკვეთება უფრო აზრები. იმიტომ რომ მაგისტრატურის ბოლოს უნდა დაიცვა ეგრეთ წოდებული სამაგისტრო ნაშრომი. მთელი 6 თვე გექნება და მე დასაცავა და აი ნაშრომის წერის პერიოდში კიდე უფრო დაზუსტება თქვენი ინტერესთა სფერო. აი დაუშვათ აირჩიე ნაწილაკები. ხო? ან აირჩიე ასტროფიზიკა, ან აირჩიე მყარისხეულები. კონდენსირებული მასე ეძახიან ახლა, ხო? შესაბამისი მიმართულების საგნები გექნება მე დოქტორანტურაში. ის გაარღამავ. ხო? ეხა კვანტურში კიდე უამრავი რაღაცებია, ძალიან ისეთი აი როგორ ვთქვა, სპეციფიკური საკითხები, რომელიც არ ესწრება რომ ნასწავლიკო და მე დოქტორანტურაში მithumetes პროფესორი იქნება თქვენზე მომაგრებული, იქ უკვე ამ საკითხებს გაარღვევ და პლუს კიდე დოქტორანტურა ნიშნავს თქვენ წერტ დისერტაციას. და როგორ არის ცით, აი წერის პროცესში რაც კი დაგჭირდებათ, ყველაფერი უნდა ისწავლოთ. ეხა რა არის ეხა ძალიან დიდი ინფორმაცია, აი მეცნიერება არის ამოუწურავი. აი იმდენი დარგებია თვითონ ფიზიკაში ეხლა. აი ზოგადად სხვა დარგის, მე ხო ფიზიკოსი ვარ, მაგრამ აი სხვა დარგის ფიზიკოსი რო კითხულობს, არ მესმის, იმიტომ რომ არ მიმუშავია მე იმაში. 14-ნაირი ფიზიკა არსებობს. აი კათედრების ხო, ამიტომ არის უკვე ვისტრო სპეციალიზაცია. აი როგორც ეხლა ექიმები ეხლა მაგალითად ყურის ექიმი ვერ გააკეთებს თავის ქალის ტრეპანაციას და ვახტო, იმიტომ არ იცის ეს ხო? კიცი ზოგადად ამარა, ნუ მაი სპეციფიკა აქვს ამას თავისი რა. გესმით ხო? კარგი, მოკლედ აი მე მგონი ეს მთლიანი სურათი წარმოგიდგინეთ რა ისწავლე და რა მოგელით. აი ახლა რომ მოხვალ თქვენ მარტში, აი მესამე რომ იყო, მესამე აი დავიწყეთ პირდაპირ არლეტვისტური კვანტური მექანიკი და ის ორი წინამდებობა ერთი ხო გითხარი და ორს კიდე ცალკე გეტყვით მე. და თუ რასაც ახლა გელაპარაკეთ, თუ გინდათ შედით იმ კომაროვის სკოლაში და წავიკითხე სამი ისა მაგ ლექცია ჩატარებული და ყველაზე მეტად რაც ახლა ვილაპარაკე, ზუსტად ეს ფორმულები დავწერე, უფრო 2 საათ ნახევრი ვილაპარაკე იქა, რა არის კვანტური მექანიკა. აი ესეც სათაურთ იმაში შედი და იქ სლაიდებსაც ვაჩვენებდი და რაღაც კაი კითხები დამისმეთ თვითონ მოსწავლეებმა მეცნიერებით ესწრებოდნენ და მე მგონი საინტერესო იქნება თქვენთვის. კაი. მოგეთ ახლა ვინც ასე ვთქვათ, ვისაც ნიშნები დაუწერეთ, შეგიძლიათ გახვიდეთ და ну, აჭიგ ნახავთ გამოცდაზე რა. ისე ხო? ჰო, კითხავთ თუ გაქვთ, ამითხარი? ხო. ანუ პირველი კითხვა ის არის, რომ ანუ ხმამაღლა ცოტა ხმამაღლა. მაგისტრატურაში ხო, ხო, მხოლოდ გასასწავლეთ, რა ქვია, კლაინ გორდონის განტოლების ლაგრანჟი. არა, არა, მაგისტრატურაში მე ვასწავლი კვანტური მექანიკის დამატებითი თავებია, რომელიც არ ესწრება მესამე და მეოთხე კურსზე. კლაინ გორდონი არის მეოთხე კურსზე. კლაინ გორდონი და დირაკი. ანუ როგორც მახსოვს, სამაგისტრო პროგრამაში კვანტური ველის თეორიაში იმას გასავლით თქვენ ბატონი მერაბი ელიაშვილი. ელიაშვილი გასავლით და ციციშვილი. ხო. გრავიტაციას გასავლით გოგბერაშვილი. გრავიტაციის სადაზო. ისე ანუ მათემატიკურად მყარი რო არ არის ეგ ეგსაგანი. დაო? ვაიმე, ნუ ხარ შენ ამ მათემატიკით ზედმეტად გადაცებული, დაკუპავს ეგ.
ვერც მათემატიკოში გამოხვალ. ვერც მათემატიკოში გამოხვალ, იმიტომ რომ თავისი რღმეები აქვს და არ მიგიშვებენ მათემატიკოში. ნუ შეზე მეტი იციან, არ გეწყინოს ახლა. ვერ გახდები შე მათემატიკოში, იმიტომ რომ ისინი ას სხვანაირი ჭკუა და სული მასზე და გადართული. და ფიზიკასაც დაკარგავ. გეუნები მიაქცია ფიზიკას ყურადღება. რაც გჭირდება მე რაიღებ მიდან მათემატიკიდან. ინტერესი უნდა ქონდეს, ინტერესი, აი გიადვალმა შესანიშნავად იცის მათემატიკა, მაგრამ ხეცი არის ფიზიკაში. იმიტომ უყვარს ის, უყვარს, უნდა გიყვარდეს აი ნაწილაკები რა, და არა ის რაღაც რაღაც ინტეგრალები რო წერო და ეს გადაცება ქონდეს. ეგ არის სალაპარაკო ენა, მეტი არაფერი. და ძალიან ბევრი რაღაცა ფიზიკამ წაწია წინ მათემატიკა რო იცოდეს. აი დირაკ დელტა ფუნქცია არის ფიზიკური. ანუ ფიზიკას რო აქვს ეყურადღებას, მაგ რაღაცაზე არ მაქვს თქვენთან და მე სხვა რაღაცას გეუბნები. მე სხვა რაღაცას გეუბნები. რას მეუბნები? მოკლედ ჩამოაყალიბე აზრი, ძალიან მიჭირს, არ შეკილია კაფეო ჩამოაყალიბე მოკლედ აზრი. თქვი? აი, ყველაზე მოკლედ ეგრე არის. თქვი? კვანტური ველის თეორია რო აწყოთ. ხო. თქვენი ოპერატორები ხო უნდა გიქმნიდნენ, რა ქვია, იმას. ეხლა დამიწყებს ჰილბერტის სივრცე, რაღაც განყენო ამითი მაჩვენებს შენის ერუდირების კოეფიციენტს. გავიგე რომ მაგარი ხარ, იცი რაღაცებს დაკეთილი. უანკარეს მე დღეს შეგმე დაღე რაზი ეხლა ლაპარაკი ეხლა იმ წუთში გამოგიჭერ ეხლა არის შე რაღაცეები რადგინ ეხლა ეს მაგალფარდოვანი სიტყვები აი რაში გჭირდება რაღაც ჰილბერტის სივრცე რაღაცებს დამიწებ ეხლა ლაპარაკი ჰილბერტის სივრცე არ მითქვა აბა რასმე რასმე თქვი კაი თქვი ამ ხა თქვი უანკარეს ჯგუფის უნიტარი ა დაიწყო ეხლა პუანკარეს ჯგუფი და ეგენი ხო რო მივალთი გასავლი ამას ყველაფერს პატარა ხარ ჯერ შენ ეხლა ნუ უშტრებ იმას დროს აი, შემდეგ კითხვა, სხვა სხვა რა კითხვა. აი, მოკეთ ეხლა წადით ეხლა გადიწყვს უყველა და ვისაც საკონტროლოა ისინი დარჩით მარტო. ან ისინი მერე შემოვლენ. და რომელი საათია? აუ, ეს მე ალბათ 6-ამდე ვიქნები დღესაც. ნახვამდის. ნახვამდის, აბა, გეროდებით გამოსტაზე. ნახვამდის. გამოსტაზე და მეორე სემესში, ალბათ ისევე ვიქნებით. აი, ნახოთ. და მეოთხე კურსზე შეიძლება გვეშოლოს. სექტემბერში ნახოთ რა იქნება. ხო. так, ვინ დარჩა ახლა? так, Иша. Мзата харт ყველა? დაიანა, გიორგი და ნინო. Мзата харт? მე კი. რომელი? ბანდური. აი, მაშინ გიორგი და ნინო გადითქვე სისტემიდან მე ცალკე შემოგიყვანთ. მეც ეს უფლება მოგწეში არის. სამწუთში გაითიშება და ბარემ. ო, კაი, მაშინ გავთიშავ მე ახლა და ისა რა ქვია, შემოდი შენ. დიახ. ბატონო თეიმურაზ, მე ჩაბარებული მაქვს ორივე საკონტროლო. ის მითხარით უბრალოდ რაღაც ქულაზე შემოდიო, სამშაბათსო ესე მითხარით და მოიცე რაგვარი ხარ? აი შემოვიდე. ხატიაშვილი. აა, ხატიაშვილი ეხლა მოიცადე საწავლიღე ისა. წეღა არის არიყავი გვიან შემოხვედი? არა, რა ვიცი, ვიყავი, მაგრამ შეიძლება რაღაც მომიჩი. ხო, გამოიჩხადე, კაცო. ხო, კაი, მაიცავ ნახე. არა, არა. ა, ხატიაშვილი. ესე იგი 14 საკონტროლოები, დასრება 7-3 და აქტივობა არ არის 2. ესე გამოგივიდა რამდენი? 19 ქულა 30-დან. ა, მშვენიერი. აი, თავშპა. გადაგობა. კარგად წამოვიდეთ. აი, ეს ხა გავიდი აქიდან მეც.